მოგესალმებით მეგობრებო, გთავაზობთ ახალ ვიდეოს უძრავი ქონების გაყიდვის შესახებ. ვიმყოფებით ვაშლის ჯვარში. დაახლოებიდან გზიდან 3-4 გაჩერებაა, მუხრან მაჭავარიანის ქუჩაა. ვიწყებ გადაღებას აივნიდან, კაი აივანი აქვს, ნახეთ, გაჩერებებია ახლოში. ერთი კარები გამოდის საძინებლიდან, მეორე გამოდის მისაღებ ოთახიდან. მისაღები ოთახი არის სტუდიოს ტიპის. რამდენი წლის რემონტია ბატონ ზურაბ? 10. 10 წლის რემონტია და მინდა გითხრა თემა იმას შეეხება, რომ იმას ეხება ეს თემა, რომ კარგად არის შენახული რემონტი, იმიტომ რომ ღმერთმა მოგვცეთ ბავშვი, მაგრამ ბავშვს არ უცხოვრია და ბავშვს არ უცხოვრია და კარგად არის შენახული ეს ბინა. 10 წლის გარემონტებულია, მე ვიფიქრე, რომ 1-2 წლის გარემონტებული იქნება. იატაკი არის ლამინატი, პარკეტის სტილში. მერე აქეთ მოდის მეტლახისებური. ეს არის სამზარეულოს კუთხე. სამზარეულოს კუთხე. აი ესეა გაყოფილი, აი სამზარეულო და აქეთ მისაღები. შემოსასვლელში ლამაზი რკინის კარები. ცენტრალურ გათბობას ხედავთ მეგობრებო. კარადებია ჩაშენებული. მე პატრონესთან გასაუბრებისას გავიგეთ, რომ კარადები რჩება, რომელიც ჩაშენებულია. აქეთ ხელმარცხნივ სველი წერტილებია, კაი ფართია, მინდა გითხრათ, ნორმალური ფართია. კაი ბინაა. აი ესეთი სველი წერტილებია. გამოვიდეთ აქედან. გაჩვენებთ ეხლა მისაღებ ოთახს და ორი საძინებელი. ჩემგან ხელმარცხნივ შედარებით პატარა საძინებელია. ამას ფანჯარა აქვს, ეგრეთ წოდებული ფრამოკი. აი ზემოდან იქცნება საჰაეროდ. დიდი ფანჯარა არა აქვს ამას გამჭოლი. ეს არის ერთი საძინებელი შედარებით პატარა ზომის. ისევ გამოდივართ მისაღებ ოთახში, ძალიან მომწონს, მართლა მომწონს. გემოვნებით არის გაკეთებული. ჭერიც ეს ფრანგული ჭერია. ბარისოლის ფრანგული ჭერია და აი ეს ჭაღიც, მაგრამ უხდება, ეტყობა შერჩეულია ფერებში, შავ-თეთრი, ეს ჭაღი რჩება. ხო, აქედან აი ესეთი ხედებია უბანზე, ქუჩაზე, გაჩერებები, მარკეტები, ყველაფერი, ინფრასტრუქტურა არის განვითარებული. რა თქმა უნდა, ესეც მეორე საძინებელი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ულამაზესი ჭაღია აქაც. აი ესეთი საძინებელია, ეს კარადები დარჩება ალბათ მოლაპარაკების შემთხვევაში. და აქედანაც როგორც გაჩვენეთ წეღან, აივანზე გასასვლელი აქვს. ხო. ვაგრძელებთ ყურებას, გავალთ ეხლა ამ საძინებლიდან. სველი წერტილები გაჩვენეთ, საძინებლები გაჩვენეთ და ის ფრამოკი გამოდის აქეთ, იმ საძინებლის. ეს არის შედარებით დიდი საძინებელი. მთლიანობაში ფართი არის 63 კვადრატული მეტრი, 63 კვადრატული მეტრია მთლიანობაში. და არის სამოთახად გაკეთებული. ვიმყოფებით ვაშლის ჯვარში მეგობრებო, 9 სართულიანის მეორე სართული იყიდება. ფასი და დანარჩენი ინფორმაცია იქნება მითითებული ვიდეოს ქვეშ. უყურეთ ლადეღ სარს, გამოიწერეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, კომენტარებში მომწერეთ ფასი ან სხვა შეკითხვები თუ გექნებათ, მომწერეთ კომენტარებში. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. უყურეთ ჩემ არხს.